აი ნახე ჯო. ეგ ე რა მაგარია. აბა რა მე ეგ ნახავს დავწერდი რა მე. ე ავღელებ. ავღელებ. ჯო, აი გეუნები, კარგი იყო რა, კარგი რა. ოჩახ თქვენა. არა, გარაცუდი იყო, კარგი იყო, მაგრამ მაინც გაბრაზებული ვარ თქვენზე. ხო, თქვენზე და თქვენზეც პატივცემულო ჩიტოვიჩ. იმე? რა დავაშავეთ მე ჯვამნაირი ჩემო ძაბრ. რა, ვითომ ეხლა არ იცი რა. რომ ამყვევით ივენახში მოსახმარებლად და ნახევარ საათში რო უკვე სუფრა გაავთ, გაშალიგინებული იქა და გაგდით დოლ გარმოვინდა ტაშფანდური. ეგ არის მოხმარება, ბიჭო. ან შენა როგორ გატორონული. დიდება შენ და საკვირველება. ბიჭო, მე რო შრომა არ მეზარება, მაგ იცის ბიჭო, მთელმა დუნიამ. აგერ კითხე ბიჭებს, არ არის იმას ეძამია? ე საათ მოგატყუე, შეიძლება ეგენი არ მოგატყუე. რას მელაპარაკე? განსაკუთრებით აგეისა წერტილი. ხო, რას მელაპარაკე? ბიჭო, ალალ მართალი გოგია. ხო, მაგრამ მომისმინე ძამია, ეს შეწამლა არაა ჩემი საქმე. მე გეუყურებ რა ვქნა ძმაო? კი ბატონო, დაკრეფა იქნება, დაწურვა იქნება, გადაღება არის, გასინჯვა არის. რაც არის, არ არის პრობლემა, მაგრამ ეს შამიაბანი ნამეტანი მწარი არის, თან პირს ალურჯებს. დაი, ბიჭო, ამას უყურებ. ბიჭო, მომისმინე, აბა შენ რო დეიჭირე ეს საწამლი აპარატი და უქშუტუნებ იქინა და გოუყევ იმ მკვლებს. მე რითი მიმესხა იწამალი? ჩემი გუბებდი ასე პირში და ვასხამ. გამამწვა შიგანი აღარ შემიძლია ძმაო. რაც ვენახს ვასხი და ერთი გადამეყლაპა ბიჭო. მე თო ცოცხალი როა, ეხა კიდე კაი მადლობა შენა. პრინციპში რა მოკლამდა შენა? თქვენებულ ღვინოზე ხარ მივშოლი და დიდი სხვაობა კი არ არის შაბიამასა და თქვენ ღვინოს შორის გემოზე. მე უსმინი ახლა. რა უსმინე, რა თქვი შენ რომ აიკიდეო აპარატიო, სად გაიარეო, აი რა კვლებში, კვლებში. კვლებში არა, კრებში, პლანები ქვია მაგასა, კვლებში. ნიორი მაქვს ჯიჯილაყა დათესილი. ხო, პლანები არა ისი, მოსაწევები. ო, აი ეგ რო არ იცი, მაგაშია მაგის საქმე. უნდა მაისმინო, უნდა მაისმინო. გავდივართ ეგ რეგენურ ამბებზე. და მაგარი ამბავი მაქვს. ე ბატონო, დავიწყოთ. დავიწყო. რა ხდება, რა არის მაგარი? ე, ყურადღებით, შენ გამოგადგება. ასაკში სჭირდება. ერთ კაი კაცსაო. ო. ვირების ფერმა გაუკეთებია, კაცო. და რათა აბა თუ იცი? რათა? ვირის რძე არის მაგარი სასარგებლო, გაიგე შენა. დიდხან თუ გინდა რომ იცოცხლო, დიმა, შენთვისაც არის ეგ არა? ვირის რძე უნდა სვა. განა შაბიამანი, ეგ შენც გამოგადგება. მე იცი რა მაინტერესებს ახლა უცებ გამიჩნდა თავში მოსაზრება. შენი ვირი დედალი არის? მარა. მეც რა ვიკითხები? აი აი. რას იძახი შენ ცუდად იყურები ეხლა გეუბნები. არა, ჩემთვის კაცო ვიკითხე უბრალოდ შენ რას იძახი? შენ სხვანაირ მხარეს მიყავს ბიჭო და მე ვიფიქრე სხვა რამე. ჩვენ სხვა არ გეგვეკეთებია ფერმა თქვა. მაგრამ ერთი ვირი მარტო, ვიცა ერთი ვირი გყავს შენ მარტო ერთი რათა? ორი მყავს. მაგრამ მამალი ხარ შენ. აბა წყვიტი აქედან ხელუგობა, აბა სულ ხადაობ და მაიმუნო ბიჭო. სერიოზულად გელაპარაკებ. 1-0. 1-0 კი არა 12-4. ეს ვირის მოწველა ძნელი არის ნეტაი. არ ვიცი, უნდა იცადო, არ იქნება ადვილი. უკანიდან უნდა მოუდგე, რომ კაკა დაგაჭედოს წიხლი, გაიგე? რომ იქნება საავადმყოფოში მაინც გახვიდე დედა. დავიდე კაკა მოუდგე და მარი გაჭკუა. მოსაწველად გეუნებ. მოსაწველად უნდა მიუდგე უკნიდან და მაწინიდან ხოშა აშინე, იო ლურჯ თვალა. მე ისე მაინტერესებს ზამია რანაირად უნდა მიხვდე ნაღდად ვირის არის თუ არის რძე, ა? რომ. როგორ სვამ ბიჭო? ყროყინ იწყებ ეგრევე. როგორ კითხვებს და სვამ? ნუ გამაგიჟებ ბიჭო, ნუ გამ. აი შენ ახალგაზრდული ყროყინი. შენ არ გნობები, ბიჭო, ბიზნესის კეთება, დამალევე თავი. გადავალ მაშინვე შემდეგ თემაზე. იცი ერთი ლიტრა რა ღირს? რაო? მე გეტყვი და შეიძლება მააშენე. კი ბატონო. სადღაც $1000-მდე არის რა. ლიტრი ბიჭო. 10 ლიტრი. 10 ლიტრი. ნუ. 15 იქნება 1500. ხო, ეგრეა. ავსტრიის შეყენე, მამე დამანებე მე მირები შენ არ გინდა მე ნუ გინდა შენ მიდი ეგეთი. შეყენე ბიჭო, გლიჯავს ნიუსი ყველაფერს. მიდი. ავსტრალიელმა მეთევზემ ზვიგენის სიკვდილს გადაარჩინა და მერე დამეგობრდნენ თურმე. ეხლა მაგაი ვირი არ აჯობდა მაგ თემას და შენ რა ბიჭო ხო არ უბერამ კაცი. რეებს იძახი ჩიტოვიჩი, რა დაილია ამის? მე რას ვიძახი ძმაო, ეგერ წერია, ახლა ამ მეთევზეს ჩხუბით უმოუვა ვინმეს და გარბის ოკეანესთან იბარებს ეგრევე. მოდი იქ გავარჩიო, ძმაო, იმ ძმა კაცი ღე მტერი ჩავარდა მაგის ყბაში. ხო, ისე რო დაფიქრდე, მეც ეგრე არა ვარ. ჩემი სიდედრე რო ალაზანში ხრჩობა და იყო ეგე დრო. გადავაჩინე, გამიგე შენ? სამი დღე. აღარ ამწყევლიდა. მაგრამ მერე ვიღაცამ უთხრა რომ მანქანით რო გადავარდიო, გადავარდი. მანქანაში იჯდა რა, რო გადავარჩინე. შენ მასზე პირველიო ზაჟიგანია ჩააქრო აკუმულატორი არ დაჯდესო და ბევრე შენ ამოგიყვანაო და უმატა წყევლას. აი, თქვენ რა სისულელეებზე ილაპარაკობთ, კაცო? რამე დაილიოთ თუ რა? მოდი ჩემო დაია, ვინ არ მეხვეწ, არ დავსვი არავინ. რა ზვიგენი გადაარჩინეო კაცმაო? მე რავი, აგე მაგანა თქვა, რავი რა ზვიგენი, მე ვიცი ტაფაზე, ო. ო, ზვიგენებზე ვლაპარაკობდით, აგე რამანაც ზვიგენზე მოღვა მეც. ო. წყალში რო ხო, გადაარჩინა თურმე. ო, ეგრეა, ეგრე, ო. როგორ, რეებს? გადაარჩინა აი ზვიგენი. და ძმაკაცობენ ახლავ. და ეხლა გგონიათ რომ ზვიგენის ნდობა მართლა შეიძლება და დამეგობრება? ეგენი კი არ დამეგობრდნენ ეხლა უყურე როგორ არის, იცი? ეგ ზვიგენი ასუქებს ეხლა ჯერ მაგას და იმიტომ არ აშკამს. გაიგე? ხო. გადო თუ არა დასკვნა ტალიანივითა კაცი? მართალი ხარ შენ, მართალი. მართალი ვარ რა. დამეგობრება თუ მინდა რაღაც ზვიგენ გადავარჩენ, კაცო. ვირები მეტი რა არის ამ ქვეყანაზე? მიდი შენა წაიკითხე. ზვიგენ რა სადმა გადავარჩინო ალაზანში რა ჩემი ფეხები უნდა. ისმენთ აბა ქალბატონო მარიანა. ახი მაშინა და არ გადაუხვევ ეხლა მეც მაგ თემასა და ეს მარიამი. დიახ, ხო. მარიანა. ხო, არ გადაუხვევ ეხლა მეც მაგ თემასა და ისევ ზღვაში დავრჩები. ერთი მეთევზე დაკარგულა ზღვაში თურმე და 95 დღის მერე ცოცხალი იპოვესო. აბა? რას იძახი ჩემო დაია, მე? 95? ხო. რა ფერ გაძლო ზღვაში ნეტაი? ო, ეგრე იცის თევზაობის შეყოლება. ეგე ჩვენი მეზობელი რო არის, სიკო. რომელი? სიკო, კაცო, დაბრეცი. ხო. შეხვა და ასტრახანში ყამს მეორე პარტია ცოლიშვილი, ეგრე შეხვა. მაგრა უთევზავია. მაგრა, ძმო, რასო, ო გადაუკიდა ანკესი გაქრა ასტრახანში. იცი რა მაინტერესებს, რას იძახის ნეტა თვითონ ის მეთევზე? როგორ გადავრჩიო, როგორაო? როგორაო, ჩემო დაია და ოქროს თევზი დავიჭირე და სანამ სამი სურვილი არ შემისრულა, არ გამომიშვაო. რა გინდა, კარგად უგულავნია, მაგრამ მერე მაგ კაცმა კინაღამ თავი მაიკლავ, გაიგე შენ? რას ამბობ, რას რო დაბრუნებულა, მეზობელს უთქვამ, შენა ძალიან იქნები ნანერულები და წამო სათევზაოდ წავიდეთ ამ მშვიდებს ეგაო. <laughs> ძნივ გააგდებინეს ხელიდან აკლამდა ო. მიდი, მარო შეცვალე თემა თური აგე. ქსორელებს ანკესები აქვთ უკვე დაჭიმული გაიგე და ინსტრუმენტების მაგირათა. ხო. იმაი გოგია სასროლი ბადე. მაგრა ისვრის. გაქით აბა, შავთო. გოგია რამხელაც არის? შარშან ალაზანზე მაგ ხელა ლოქო ამოგდებული ყავ ბიჭებს. მე რევსი. სხვათა შორის. იო. კარგი, აბა ეხლა მამისმინეთ. იაპონიაშიო პირველი 3D პრინტერით შექმნილი რკინიგზის სადგური გაიხსნაო, ბიჭო. იგი? რითი შექმნილიო? 3D, ბიჭო. რა, 3D პრინტერი არ გაიგონია ჩემო ძამია? რა ვიცი, რა გაიკვირო? რავი, რა ვერ გამიგონია. მითხარი შენ თუ გაგიგონია რა არის ეგ? აბა. რა არ გამიგონია, ძამია, გოივი კი არ ვარ ბიჭო, მაგრამ რა არის არც მე არ ვიცი. აჰა, აი. მე არაფერი რო თქვენ არ იცით, გაუნათლებლებო თქვენ. ისე უნებით. თქვენ გეუბნებით. მეექვსე კლასში ხარ ოთხჯერ ჩა. გაჩერდი ბიჭო, გაჩერდი, გადი იქით. ეგ როგორ არის, როგორი რამე არის, აი რო გიჩ. აა, კარგი. აი, ჩვეულებრივი პრინტერი რო არის, ხო იცით, აბა იცით ნეტა ეგ მაინც. ჩვეულებრივი ჩვეულებრივი როგორ არ ვიცით. აი, რო დაიწერ და აი უცებ ხელად რო ამოგიბეჭდავ ხოლმე, ხო? ეგრეა ეგაცა თურმე. შე უკვე ამ რკინიგზის სადგურზე და ამოგიბეჭდამს უცებ. ოღონდ ქაღალდზე კი არა ბიჭო. ნამდვილსაო გაიგე? ხო. და მეორე მარო რო შაუკვეთო ამაიბეჭდავს, ა? ხო, რატომაც არა რა. ე, მელანი არ ეყოფა. ისე ვირი უნდა შაუკვეთო. გამოიდეს უკანა მხრიდან დაიწყოს ბეჭვდა, გაიგე? მამისმინე შენ ბიჭო, შენ ეს პრინტერი კი არის 3D. 3D პრინტერი, მაგრამ მაქლანებო რო დგები, არა მგონია რო ქონდეს ვირი რო ამობეჭდა. აი, მე ხიდე გეცეთ თქვენ ორივეს. თუ ჩაიხვია მაგ პრინტერმა, გაიგე შენა. მერე ნახეთ თქვენა როგორი გამოსაძროვია მატარებელი იქიდანა. პრინტერიდანა დე რა მოვა. 20 ვაგონ თუა გასდელი შეიძლება ჩუმლაყში გახვიდე ხელი რო გაგ მოჭერილი გაიგე და გამოიქაჩა მოდიხარ მოდიხარ და ამოიღობს ზინობიაში თავს. არ გინდა არა ეგ ფანტაზიები, იაპონური არის ეგა და არ გაიჭედამს არა. იაპონურები რო იჭედამენ. იგეთი უნდა თქვა და ჩვენ ძიუდოისტები ხო იჭედამენ იაპონელებსა უჩნევი. კი ბატონო, არ მინდა მაგათი მატარებელი. მამისმინე ბიჭო, ეს პრინტერზე ვლაპარაკობდით, აგერ ანუ აწი ეს პრინტერი რასაც დაბეჭდავს. იმნაირი შენობები აშენდება ზუსტად, გეიგე? მერე თუ იტყვიან ეგი რატოა მახინჯის სადგურიო, ეტყვიან ბავშვმა მიეჭყებნა უცებ რას ხაო. გადააბრალებენ ხელად იმას. ნეტა ერთი თქვენა მართლა რა, შავცვალო თემა დაიცა კაცო, აგე ლიანდაგებზე. ხო. დასძინებია კაცსა. რავი ვისი ღვინო აქ და არ ვიცი. რას ამბობ, რას ამბობ? დაეჯახებია მატარებელი. გადარჩენი. რას ამბობ? ეგ როგორ არის? არა, ეგ გადარჩა. ახლა მაგი ამბავი მე არ ვიცი, ეტყობა მატარებელმა სპეციალურად არ დაუსიგნანა, კაცო. ძინა მკაცსაო და ხო არ გავაღვიძებო. გადაუვლია ზედა. ის სამი დღე პრინტერში ამობეჭდილი კაცი იქნებოდა ნაღდათა. და უკვე მიმტყელებდი რა. ესე იგი მე ვიფიქრე ახლა იცი რახან გადარჩა ალბათ მაგ კაცის კლიჩკა იქნება აწი ბრტყელთავიანი ყისმათა. ხო, ისე რათა შორის რო იცოდეთ, მეც ფეხებს ვერ მამჭამს ძირში ეგ მატარებელი ლიანდაგებზე რო დავიძინე. რას ამბობ ბიჭო? ჯვარი გწერია. მაგრამ რათა გგონია ეგრე ვითომ? ბიჭო, რატა და სად ჩემ ფეხებში აქა მატარებელი, ბიჭო? რამდენი ხანია კახეთში არ გამოუვლია. მართლაც. მაი მართალი ლიანდაგზე გინა აქეთ დაეწექი, გინა ეგეთ დაეწექი. მართალი ხარ ძამია შენ. აგერ კი გევედით ბოლოში მორჩით მიმოხილვას და რა ვქნათ აწი იცი საქმეს არ შეუდგეთ. ხო, მაშ ვენახის შეწავლა გავაგრძელოთ, აბა დავაი. მაგი ხომ მოვრჩით კაცო? მამკლა თქვა ზე ხარ ბიჭო არ კითხარ გამბერა ამ შემიებარ ამ თავი კაცო. მა რომელ საქმეს შეუდგეთ ბიჭო? რომელი და იგე ლობიო რო არის დასათესი, ალბათ მაგასა გულისხმობ შიტოვიჩი, არა აგენაცვალე? დედა რა მიხვრთები ჩემო და ესე იგი ბიჭო ჩემ ფიქრებს კითხულ. მართლა? მართლა. რა ის მართლა ჩემო დაია გაშალე რაც ხა ხელში რო გადავიდეს მოვკვდი კაცო გალურჯეული მაქვსხვირპინი. აი ესე უხირო შენა უნდა გავშალოთ მაშა. მანამდე კიდევა გუშინა უჩემოთ რო იქეიფეთ რომ მიმატოვეთ ვენახი და ი ჩვენი სომეხი სტუმარი რო იყო თავი ბიჭი მენათა ჩამოსული პატრიკა გულოიანი. ხო. ის სიმღერა არ უნდა მომასმენინო ჰა? ო იცინეთ. გაგცვალათ თუ არა იქ? გაჯანი მე სტუმარი ყარ ელე ჩრიტინობ რაც ხარ მოგასმენიებ ძამი აბა რას ვიზავ? კაი კაცი ბიჭო მაგარი კაცი ჩამევიდა კაი ცხვირბაჯოა მაგას ვერ აჩვენებ. თავისი დამკვრელები ჩამეიყვანა, ვერ გარჩევდი ჩვენი ბიჭების, ბიჭო, რა ფერგავდნენ, იცი? ხო და მოვცხეთ, მაგრამ რა მოვცხეთ ბიჭო, ა? კარგი. დავწყოთ აბა ახლა. მაიცა ბიჭო, ნუ მიყვები, მანახე ხო გაქვთ გადაღებული? ხო, აბა მეც იგრე მაინტერესებს რო აბა მე მოყოლა რა. კი ბატონო, მაშასთე. ხო. მაშასთე სიმღერა ქართულ სომხურ ძმობაზე ასრულებენ ჩიტოვიჩი და პატრიკ გულოიანი. ჰა, წაველით. აბა.